სადღაც 2 საათი იქნებოდა რა, შუაღამის 2 საათი რომ მეზობელმა დამიძახა რა, რომ ცეცხლი ხანძარი უკიდეაო რა. ახალი ჩაძინებული ვიყავი და ავდექი და გავინახე რომ ცეცხლი იყო მოკიდებული. რა ფასობია? დაახლოებით 200 კვადრატი, 150 კვადრატი, 200 კვადრატი. მეახლოებით ზუსტად არ ვიცი. გამომწევი რა შეიძლება იყოს? ალბათ ელექტროენერგია. რავი დავინახე, ფეხბურთს უყურებდი რა და დავინახე რავი დიდი ცეცხლი იყო და რავი გავედი და დავეხმარე მეზობელს.